Cuiris bolos, oelazem, schulii opozițiuri partii, afal tamjdomare sa irceus. Paralelul tamjdomare obisor candidat, Nica Melias de Levan Habeșul, șoris de apiris pereba, ovul ghiurat mțuavdeba. Gura paseps, partii sirglu șechniu, vitareba, tamjdomare obis, ide verti candidat, inona mamula șulim. Zrodis guerteba, mon dispirta pereter șechla, calbata nona mogesal nebit, mai dlobarom, cuit mopt tros. Ramul Odini, doctor, ce ne-a bisedă gheptandac, au și răbit, dar om și apasot. Trevan de limb gomare obit, rogur mim din are obstava să arce în campanie. Молодини макс ძალიან პოზიტიური და молодини макс გამარჯვების. Როგორც მიმდინარეობს არჩევნო კამპანია, სამწუხაროდ მე ბევრჯერ მოუწოდე ჩემს კონკურენტებს, რომ ყველანაირად ვეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ სახე და არ ვესროლოთ ალახი ერთმანეთს. Ეს კამპანია უნდა იყოს პარტიისთვის გამაძლიერებელი და არა დამასუსტებელი. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროა ის სახე, რომელიც მიიღო კამპანიამ, მაგრამ ჩემი გამარჯვება შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანების გაერთიანებას მე შევძლებ, ამ ადამიანების ძლიერი მხარის გამოყენებას პარტიის გაძლიერებისთვის და პარტია, გაძლიერებული პარტია უკვე შეძლებს ძირითადი ამოცანის ქართული ოცნების დამარცხებას ძალიან მარტივად. ქალბატონო, რა არის მთავარი, რის გამოც გადაწყვეტეთ თქვენ კენჭის რა თან მას შემდეგ, რაც თქვენ დატოვეთ პარლამენტი და გარკვეული პერიოდით გაემიჯნეთ კიდეც შიდა პარტიულ საქმიანობას. Აი ახლა დღევანდელი გადმოსახედით, როგორ ფიქრობთ, რამდენი Scotileba იყო სწორი, მაშინ როდესაც მე ვიყავი პარტიაში და პარლამენტში, მე ვლაპარაკობდი საჯაროდ და ღიად, რომ პარტიაში იყო პრობლემები, რომ პარტიაში იყო სტაგნაცია და ამას ცდილობდი, რომ შიგნით მოგვეგვარებინა და შიგნით დარჩენილიყო ეს პრობლემები ისე, რომ არ გამოსულიყო ისეთი სახით, როგორიც დღეს გამოვიდა გარეთ. Სამწუხაროდ, მაშინ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს დაპირისპირებულები არიან, მე არ მისმენდნენ და მივიღეთ ის შედეგი, როგორც მივიღეთ. Პარტია შევიდა კრიზისში, მაგრამ ეს არის პროცესი იმისათვის, რომ პარტია გაძლიერდეს. Მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნების შემდეგ პარტია გამოვა ბევრად უფრო ძლიერი ამ არჩევნებიდან და ჩვენ შევძლებთ, რომ გავაგრძელოთ ჩვენი ძირითად მიზანისკენ სვლა, რაც არის ქართული ოცნების დამარცხება. Ეს არის და ეს. Ასე რომ პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, არ არის ლამაზი სანახავი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს პარტიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გაძლიერებული პარტია გამოვიდეს არჩევნების შემდეგ და ის ადამიანები, რომლებიც მიღებულობენ მონაწილეობას, გავაგრძელოთ პარტიის მშენებლობა და წინსვლა. ქალბატონო, საინტერესოა, როდესაც ხვდებით ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერებს, აი როგორ აფასებენ ისინი დაპირისპირებას, რაც არის სახეზე, რაზეც თქვენ საუბრობთ მელიასა და ხაბეიშვილს და მათ მომხრეებს შორის? Კიდევ ერთხელ სამწუხაროა, რომ ეს ასე ხდება. Მე ვთხოვე ჩემს კონკურენტებს, რომ შევინარჩუნოთ სახე, რომ მას შემდეგ არჩევნები, რაც დასრულდება, ჩვენ შევძლოთ და გავაგრძელოთ ერთმანეთთან თანამშრომლობა. ასუსტებს თუ არა ასეთი შინა დაპირისპირება პარტიას, ქალბატონო ნონა, როდესაც 9,5 მილიონიანი მხარდაჭერა ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას და დღეს უკვე არჩევნებამდე 3 დღით ადრე მხოლოდ 44,000-მდე ამომრჩეველია დარეგისტრირებული. Რაზე მეტყველებს ეს ყველაფერი თქვენთვის? Ნაციონალურ მოძრაობას ყავს მხარდამჭერები, ყავს ის 600,000 ამომრჩეველი და მიუხედავად იმისა, რამდენი ადამიანი დარეგისტრირდა, მე ვფიქრობ, ნაციონალური მოძრაობა კვლავ რჩება უმსხვილეს ოპოზიციურ პარტიად და გააგრძელებს ამ მიმართულებით. დიდია და სწორედ აქედან გამომდინარე დავსვი ეს შეკითხვა, რაზე მეტყველებს ასეთი დიდი სხვაობა? დიდი, ხო. Arian, ადამიანები, ვისაც აქვს წნომა და არიან აქტიურები, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა დანარჩენი, ვინც არ იღებს მონაწილეობას ახლა ამ პროცესში, ის არ თანაუგრძნობს პარტიას, ის არ უჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. Ის ადამიანები, ვინც ღებულობენ მონაწილეობას, ვფიქრობ, რომ არის ყველაზე აქტიური ნაწილი, მაგრამ ყველა დანარჩენი, ვისაც შეიძლება ტექნიკური მიზეზების გამო არ მიეცა საშუალება, რომ მიიღოს ამაში მონაწილეობა, ეს ადამიანები აქცევებენ ჩვენს მხარდაჭერას. Ეგ არნიშნავს იმას, რომ პარტიას ნაკლები მხარდამჭერები ყავს დღეს. ნიკა მელიასგან სულ უფრო ხშირად ისმის ბრალდება, რომ პარტიის საქმიანობაში ერევიან ვანო მერაბიშვილი და დავით კეზერაშვილი. თქვენ როგორ ხედავთ მათ როლს პარტიის საქმიანობაში?
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანს, ვისაც აქვს პოლიტიკური ამბიცია, რომ მან ამაზე საჯაროდ ისაუბროს. Ასე რომ, ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ თუ ამ ადამიანებს აქვთ პოლიტიკური ამბიცია და აპირებენ პოლიტიკაში მოღვაწეობას, ამის შესახებ საჯაროდ განაცხადონ, თუ არა, მე ვფიქრობ, რომ დღეს ისედაც ძალიან მძიმე მდგომარეობა არის ჩვენთვის. Პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პარტია მაქსიმალურად გაძლიერებული გამოვიდეს და ამ დაპირისპირებას არ მიეცეს ისეთი სახე, რომ პარტია პირიქით დასუსტდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ, რომ გავიაზროთ, რომ პარტიას მაქსიმალურად, უბრალოდ პარტია არ უნდა დავაზარალოთ ჩვენი ამ სახის საუბრებით და პარტია მაქსიმალურად უნდა დავიცვათ იმ ზიანისგან, რაც შეიძლება მოაყენოს, რაც შეიძლება მიაყენოს ამ სახის კამპანიამ. Ასე რომ, თუმცა მათი გავლენა როგორია პარტიაზე, ქავატონ? Ასევე საინტერესოა მაგალითად, მე შემიძლია გითხრათ? დიახ, გისმენთ. გითხარ? არა, მე კითხოს მის. კი, გავლენა არის საინტერესო თქვენი შეფასებით, როგორია პარტიაზე მათი და ასევე მაგალითად ნიკამელიას მხარდამჭერები აცხადებენ, რომ თუ იმ შემთხვევაში თუ ვანო მერაბიშვილი პარტიის სადავებთან იქნება, ეს ძალიან ბევრ ამომრჩეველს განაწყენებს და ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ოპოზიციაში მოუწევს პარტიას მუდმივად დარჩენა. Nu mi-a arătat ce vindra s-a schadat, s-a arătat ce a făcut ebi, razet, micropromul cum dalia, beuri ademian, tamhteba, cem tuis, ara formaluri, martveloba, aris, struliat, miurebeli, da, cuen, amit omat, da, romelitar, șeut, hausebeli, democratia standa, amit omat, aris, naționalul modroba, dres, opoziția șirom, cuen, da, va marți, ara formaluri, martveloba, aserom, principulat, miurebeli, ara formaluri, martveloba, da, aruna daems gausos, e sim procese, promusă, cuen, realurat, voi brăzuit. Განსაგებია, თქვენ მოუწოდეთ ნაციონალური მოძრაობის სიით გასულ დეპუტატებს პარლამენტში, დაეტოვებინათ მათ საკანონმდებლო ორგანო და დაეწყოთ სხვა სახის ბრძოლა. Რა არის ეს სხვა სახის ბრძოლა? Როგორ წარმოგიდგენიათ მისი განხორციელება და რას გულისხმობთ ამაში? Ხო, ჩემი ინიციატივა ცოტა სხვა იყო. მე დავაყენე საკითხი, რომ კითხვა დაემატოს რეალურად, ტექნიკურად ბევრად საკმაოდ მარტივი იყო, კითხვა დაემატოს არჩევნების კითხვას, რომ უნდა დაუფროსოთ რეალურად ჩვენ ვკითხოთ ჩვენს ამორჩეველს, რომელმაც მოგვცა ჩვენ მანდატი, უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა დღეს პარლამენტში თუ არა. იმიტომ რომ აზრთა სხვადასხვაობა არის პარტიაში და ამისათვის, რომ ეს გადაწყდეს საბოლოო ჯამში ჩვენ ამომრჩეველმა, რომელმაც მოგცა მანდატი, ამ ამომრჩეველმა უნდა გვითხრას დღეს ხედავს თუ არა ნაციონალური მოძრაობის ყოფნას პარლამენტში მიზანშეწონილად. Სულ ეს იყო, ნუ სამწუხაროდ ეს ინიციატივა ვერ შედგა, იმიტომ რომ პოლიცაბჭოს მოწვევა ვერ მოხერხდა, რა ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი ამომრჩეველი არის უკმაყოფილო ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში ყოფნით და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან მარტივი რეალურად, რომ ჩვენ ეს კითხვა ჩაგვემატებინა და გაგვეგო ჩვენი ამორჩეველისგან უჭერს თუ არა ის მხარს დღეს ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში ყოფნას. განსაკუთრებით ქავატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ ლევან ხაბეიშვილის განცხადებაზე, სადაც ის ამბობს, რომ მან განაცხადა, რომ ფიზიკურად ჩარევაც კი მისაღებია მისთვის მიხეილ სააკაშვილის გამოსახსნელად. როგორ შეაფასებთ მის ასეთ კომენტარს? Მე შემიძლია ჩემს პროგრამაზე გესაუბროთ, ჩემს ხედვაზე პარტიის გაძლიერების. Მე ვფიქრობ, რომ არ არის მართებული, რომ მე კომენტარი ვაკეთო ჩემი კონკურენტების კომენტარზე. Ასე რომ, შემიძლია მოგიყვეთ, რა ხედვა მაქვს, როგორ შევთვლი პარტიას, როგორ ვფიქრობ, რომ უნდა გავაძლიერო პარტია და ეს იქნება ჩემთვის ძალიან პრინციპული. Მაშინ საინტერესოა თქვენ როგორ გესახებათ პროცესების განვითარება მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით? მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით მე არ გამიჩერებია მუშაობა, მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილი საქართველოში დაბრუნდა და ის ქართულ მოსებამ დააპატიმრა, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ბევრად უფრო აქტიური მუშაობა. ერთი კვირის წინ ვიყავი ასევე უკრაინაშიც და პოლონეთშიც და საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. ნახეთ, პოლონეთის სეიმში უპრეცედენტო რეზოლუცია იქნა მიღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ პოლონეთი მზად არის, რომ ბევრად უფრო სერიოზული ნაბიჯები გადადგას. ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტიამ გააგრძელოს მუშაობა და ადგილობრივად რა თქმა უნდა გავაგრძელოთ
ჩვენ ყველა მეთოდის, ყველა კონსტიტუციურად დაშვებული მეთოდის გამოყენება იმისათვის, რომ დავამარცხოთ ქართული ოცნება და შესაბამისად, რაც შეიძლება სწრაფად ვიხსნათ მიხეილ სააკაშვილი და გადავარჩინოთ რეალურად ამ ადამიანის სიცოცხლე. გასაგებია, დიდი მადლობა. ნონა მამულაშვილი იყო მოამბის პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი.